მოგესალმებით, მეგობრებო. ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველოს პოლიტიკური საბჭოს განცხადება. საქართველოს პარლამენტში გამართული საპარლამენტაშორისო მართლმადიდებლური ასამბლეის დროს განვითარებულმა მოვლენებმა მძიმე სურათი შექმნა და საზოგადოების სამართლიანი პროტესტი გამოიწვია, რომლის სოლიდარულიც იყო ჩვენი პოლიტიკური გუნდი, რომელმაც მომხდარ ფაქტს მისცა შესაბამისი კაცრი შეფასებები. ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან ამკვიდრებს საზოგადოებასთან ანგარიშ ვალდებულების მაღალ სტანდარტს და ეს არაერთხელ დაუმტკიცებია თავისი ქმედებებით. ამ მაღალი სტანდარტის ანგარიშ ვალდებულების კიდევ ერთი გამოხატულება დღეს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის ირაკლი კობახიძის მიერ მიღებული გადაწყვეტილება თანამდებობის დატოვების შესახებ. კიდევ ერთხელ ხაზგასმით გვინდა აღვნიშნოთ, რომ ეს გადაწყვეტილება არის საზოგადოების წინაშე არსებული მაღალი ანგარიშ ვალდებულების გამოხატულება და არა უპასუხისმგებლო დესტრუქციული ძალების დღისწესრიგის გაზიარება. ამ ძალებს თავად აქვთ პასუხი გასაცემი კანონისა და საზოგადოების წინაშე იმ მასობრივი ძალადობის ორგანიზებისთვის, რომელსაც დილამდე ადევნებდა თვალს პირდაპირ ეთერში ქართული საზოგადოება. აქვე არ შემიძლია ხაზი არ გაუსვათ ქართული პოლიციის როლს, რომელმაც უმაღლესი თმენის ვალდებულება გამოიჩინა და ლეგიტიმური ძალა გამოიყენა მხოლოდ უკიდურესად მძიმე ვითარებაში. ვითარებაში, როდესაც ხორციელდებოდა მასობრივი ძალადობის ორგანიზება, რომელიც ემუქრებოდა სამოქალაქო მშვიდობასა და კონსტიტუციურ წესრიგს. პოლიციამ აჩვენა მაღალი თმენის ვალდებულება და უმაღლესი სტანდარტი. ყველა თანხდებით, რომ ძალის გამოყენება იყო უკიდურესად აუცილებლობით გამოწვეული და სრულად ლეგიტიმური. სამწუხაროდ, ძალიან სამწუხაროა, დესტრუქციული ოპოზიციის მიერ ინსპირირებული დაპირისპირების დროს დაშავდნენ ჩვენი თანამოქალაქეები და სამართალდამცავები. სახელმწიფო, რა თქმა უნდა, ყველაფერს გააკეთებს მათი ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის, ხოლო ყველა სამართალდამღვევს, ყველა დამნაშავეს და პროვოკატორს უმკაცრესად მოუწევს პასუხისგება კანონის წინაშე. რა თქმა უნდა, ჩვენ მოვახდენთ რეაგირებას ცალკეულ შემთხვევებზეც, თუ კი ადგილი ქონდა ძალის გადამეტებას, რაც დამახასიათებელია მსგავსი მასშტაბის დესტაბილიზაციის დროს პოლიციური ოპერაციისთვის. ქართული ოცნება არის დემოკრატიული წესით არჩეული ხელისუფლება და იგი მაღალი დემოკრატიული სტანდარტით გააგრძელებს ქვეყნის მართვას. ჩვენ არ მივცემთ საშუალებას და შესაძლებლობას პოლიტიკურ რევანშს მოწყურებულ ძალებს საფრთხე შეუქმნან ქართული სახელმწიფოს მშვიდობიანი განვითარების პერსპექტივას. მადლობთ.